მოგესალმებით, უფასო დამოკიდებულებო, დიდხანი პაუზის შემდეგ ინსაიდერ აკვი ისე დაბრუნდა სპეციალური გადაცემით, შევეცდებით, რომ მივცეთ სტაბილური სახე ამ გადაცემებს. ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, მხოლოდ რამზე, ქართულ რამზე, სალაპარაკო მართლა ძალიან ბევრი რამ დაგროვდა ამდენი ხნის განმავლობაში. დოპინგი, ეროვნული ნაკრებები, ახალგაზრული ნაკრებები, შვიდხალა, ასე რომ მოკლედ ცხელი ზაფხულია ნამდვილად ჩვენთვის. ლევან ობოლაძე, გიორგი ბარკოხაძე ვიქნები თქვენთან ერთად უახლოესი პერიოდის განმავლობაში, საათნახევარი დაახლოებით ერთი საათი თქვენთან ერთად, და ვისაუბრებ და სიამოვნებას მივიღებ ამ საუბრით რაღაც. ვისაუბრე პატრიციამო საზოგადოებას. ბევრი თემა დაგროვდა, აქტიური ფაზამიდი სამეგო ზაფხულის ტესტებს გულისხმობ, როგორც ქართული რაგბი არის ამ მონაწილე ამისი, მნიშვნელოვანი მატჩები ჩაატარა საქართველოს ნაკრებმა, ასევე საერთაშორისო ტესტები ძალიან გამორჩეული მატჩები იყო და მოკლედ მიყვედა. შევეხოთ დავწყოთ სელექციით არა, ახალი მთავარი მწვრთნელი იყო პოკერის სახით, რომელიც საქართველოს ახალი ფიზ მომზადებაც ჩამოიყვანა, ხო? რამდენიმე საათის წინ გავრცელდა ინფორმაციები, რომ თავისი ფიზ მომზადების მწვრთნელი ჩამოიყვანა, ამაზე უნდა მოგვიანებით ვისაუბრებთ. და გააკეთა საკმაოდ დიდი სელექცია კოკერინმა, ცოტა დაგვიანდა რა თავიდან, ცოტა უკვიდან დავწყოთ თებერვალში. როდესაც უნდა ყოფილიყო ჯერ მაშინ, მერეც უკვე ცოტა დაგვიანდა ეს გაფართოებული შემოდგენობის დასახელად. ცოტა დაგვიანდა ზოგადად ცნების მოძიება, გვიან ჩაერთო ანუ პროცესში, რომ ოფიციალურად ხელშეკრულება გააფორმეს, უკვე დაიწყო სელექციის პროცესი, სადაც იწყებოდა ექსერის გათამაშება, რა თქმა უნდა, წინა საფისგან ციკლ შერჩეული შემადგენლობა ის დახვდა, რომელიც შემდეგ უკვე თვითონ აქტიურად დაახვეწეს საერთოდ, როგორც არის, და შემდეგ უკვე დაიწყო თვითონ აქტიურად ჩართვა. საკმაოდ ბევრი მოთამაშე ახალი სახით გამოჩნდა, ახალი სახე, განსაკუთრებით საფრანგეთის ჩემპიონატს გულისხმობ, ტოპ-14-ის პროდეონის ბევრი კარგი მოთამაშე გამოჩნდა და თითქმის გადახალის და განსაკუთრებით პირველი ხუთეული, რაც შემდეგში და შემდეგში უფრო გამოჩნდა. ნუ ამარტივად გავიარეთ ის 1000 და რაც შეეხება ეხლანდელ სელექციას, უკვე აქ გამოჩნდა ის ბიჭები, რომლებსაც ეხნობა, მოეწონა კონკრეტული თავისი მონახაზი ჰქონდა და მართალია ცოტა გაიწელა და ამასაც შევეხოთ, რატო გაიწელა. მოკლედ ფიანობაში იყო რამოდენიმე პრობლემა, მოთამაშეების იმ ნაწილს, რომელსაც მოუწიათ ფლეი-ოფში თამაში, და ძალიან დიდი იყო, ხო, საფრანგეთის სეზონი, მაგალითად გიგაშვილი, სერგი აბრამიშვილი, ლექსო პავლაშვილი, ბოლომდე იყვნენ ჩართულები. ნუ აქედან დრო სერგი აბრამიშვილი და გიგაშვილი, ნუ შეუცვლელი ფიგურები უნდა იყვნენ ნაკრებში და ნუ მოსალოდნელიც იყო, როგორც ის სერგისაც რაღაც ტრავმა ჰქონდა, ამიტომ რაც კომენტარებიც ვნახე, რომ რატო არ არის და ეს და ნუ როგორც ვიცოდი, ტვინი შეხედვა ჰქონდა, შემდეგ უკვე საკმაოდ ბევრი თამაში მოუწია და იქნება უჩეს დასვენება და გიგაშვილი, რომელიც ასევე გამორჩეული იყო და ამ მხრივ ეს ორი თამაში, ასევე იყო გოგიჩაშვილი, რომელიც გუნდიც პლეი-ოფში იყო. გაძურა ხოლმე მომენტში გაძურა გასინდი და ხო, და ანუ ტოპ-14-თან დაკავშირებით იმის თქმა შეგვიძლია, რომ თეცეს გამოვაში თილკ სპორტზე მიდიოდა საფრანგეთის ჩემპიონატი და უშუალოდ ვადევნებდი თვალყურს, როგორ გამოდიოდნენ ქართველი მორაგბეები. შევეხოთ იმასაც, თუ იყვნენ ისეთი მორაგბეები, ვინც მაგალითად თვალში არ მოხვდა, მათ გარდა არ არიან გამოძახებულები, ან ახალი სახეები არიან და ასე შემდეგ. კი, ანუ პროცესში, აი რაც ჩვენს აღვდი ლევან, ძალიან ბევრი მორაგბე გამოსცა და ამ გაფართოებულ შემადგენლობაში კოკერინმა თითქმის ყველა გამოიძახა. შეიძლება ვიღაცები ახლა
კომენტარებში დაგვიწერონ აი კონკრეტულად ვინ არ გამოიძახა, მაგრამ რამოდენიმე ერთიზე ჩამოსასწრებელი არიან ესეთები, მაგრამ უმეტესობა ყველა გამოიძახა, გამოიძახა პროდეურიდან, გამოიძახა საფრანგეთის ტოპ 14-დან, რომელიც წინამძღვრის პერიოდში გაუკვირ მიზეზების გამო უბრალოდ არ იძახებდნენ. ვიცოდით რომ მაგალითად ეს ბიჭები თამაშობდნენ, არა თუ ვიცოდით ნახულობდით მათ თამაშებს და იყვნენ საფრანგეთის ტოპ 14-ში, მაგრამ არ იძახდნენ რა ნაკრებში რა და აქ არისო მარტო კონფლიქტის კუთხე ძალიან მნიშვნელოვანი ახალგაზრდისთვის და რაც ძალიან კარგი იყო და ამის პლუსებზე გვითითებს მთლიან გახსნა ეს პროცესი ისეთი მომენტებიც იყო, როგორც ვიცი, რომ რაღაც მოთამაშეებს ჩამოიყვანდა, ნახულობდა, მე თუ 23 კაცი არისო, ისინი ბრუნდებოდნენ თავის კლუბში, შაბათკვირას ემატებოდნენ და გაიცნო ეს ბიჭები ზოგი არჯისე, ზოგი თამაშზე, თან შავილომიც ჩაიბარა, ეროვნული ნაკრები, ლეგიონერები, ცოტა რთული არის მისთვის ორივე ერთად. ფიქრობ, რომ ალბათ უკეთესი იქნება, პროდუქტიული იმდენად ბევრი ლეგიონერი ყავს და იზრდება და იზრდება ეს ციფრი, რომ უფრო მეტი ყურადღება ქონდეთ საფრანგეთში მოთამაშე მორაგბეებს. ერთი თვით კარგი იყო ეს სასელექციო ეტაპი და გამოჩნდა თითქოს რაღაცებს ვადენდი ციტვალს, რომ იყო ესეთი რამე, რომ ახალი გუნდი ყავს, ბევრი გვაკლია, მაგრამ ეს მოთამაშეები ვინც თამაშობდნენ ეს შეიძლება მოთამაშე პირველი ხაზი, მეორე ხაზი გამოჩენილები არიან პროდეურში, ტოპ 14-ში, ახალაძე იქნება, ჯავახია იქნება, აფსიაური, კარკაძე, ანუ ვინც მანამდე შეიძლება თამაშობდა რა და ძალიან კარგი თამაში ჩავატარეთ იაპონიასთან. მოდი მივყვეთ ფიჯის, ფიჯისთან დავიწყოთ. მოდი ლევანი, რა ხარ როტაციაზე საუბრობ, ვირაულით გვერდს, რომ ჩვენ აი ზუსტად აი ამ ტესტების, ივნისის ტესტმატჭის, ზაფხულის ტესტმატჭების დაწყების წინ შეგვქნა სერიოზული პრობლემა, ხო? დოპინგთან დაკავშირებით და უცლებად აი მოდი ჯერ ეს თემა უცხოთ, ამოვწუროთ ეს თემა, რომ ძალიან ბევრი მოთამაშე უცხოთ გამოგვაქვს და გამოგვაქვს მათ შორის კაპიტანი მეროშავიკაცეც, ხო? და ამიტომ მოგვიწევს მე უკვე ანუ მათი აღახსენება კონკრეტულად იმ თამაშებში იგივე ფიჯისთან, იგივე იაპონიასთან და ნუ ავსტრალიასთან ან ექნები უნდა სწორად. კი ანუ რაც არის ინფორმაცია ოფიციალურად, ნუ რაც სოციალურში იყო თან რამდენიმე საერთო ფაქტში იყო განაჟერეს. ტელევიზიაში უკვე გამოვიდა ეგ მომენტი. მოკლედ არის ესეთი მომენტი, რომ ჯერ არავინ არ ეს მოქმედი ბოლო არის თუნდაც ბუკაზე განაჩენი ბოლომდე არ აღწერებული არიან აი განაჩერებულები რაც ინფორმაცია გვაქვს და მეტის რაც ანალიზები გამოძიება მოდებაძე არის მაშინ არის ანუ რამოდენიმე ისეთი მორაგბე არის რომლებიც იყვნენ რა საქართველოს შემადგენლობაში და ეს მიდის გამოძიება და ნუ გაიყვება და ოფიციალური სანამ არ იქნება ეს ყველაფერი, მანამდე ბევრსაც ვერ ვილაპარაკებ, უბრალოდ ნუ თვითონ მეც გავლენი მაქვს ეს ონლაინ ტესტი არის Keep Rugby Clean, ანუ რაც მოკლედ რასაც სავარაუდოდ უნდა გადიოდეს და გადის ყველა მსმელი იქნება მენეჯმენტის სხვადასხვა მენეჯმენტის კუთხით ჩართული ცარა ბოსიცებში, სადაც უშუალოდ ახსნილია ეს ანტიდოპინგის თემები და ასევე ტოტალიზატორთან რაღაც ურთიერთობა, რა შეიძლება, რა შეიძლება და არ ვიცი ხა ზუსტად დეტალებზე იქშიგნით რა ხდება, რაც ინფორმაციები გამოდის, მაგრამ როდესაც დადასტურებული არ არის, ცოტა რთულია საუბარი, მაგრამ ფაქტია, რომ არის პრობლემები და მიდის გამოძიება და რაც დაჟღერდა და ძალიან გამიხარდა, რომ ბუკას თემა რომ თონიკე მათ დაადასტურა ბუბაშვილმა ვიცე-პრეზიდენტმა, რომ ზუდარი მაგას არ და ანუ სხვა პრობლემებიც მენეჯმენტის კუთხით თუ რაღაცების მოკლედ ტესტების არევა და ხო და აი ამ დეტალები არ ვიცი და რაც ბუკასთან ძალიან კარგად ვიცნობ პირველად როდესაც რაგბზე მოვიდა იქიდან ვიცნობ და
იმ წარმატებებისთვის, რასაც მას მიუღწევია და რაც დაკეთებს ქართული რაგბისთვის, უშუალოდ თავისი შრომით აღწევდა ყველაფერს და არა რაღაცა საშუალებების დახმარებით და ორი ადამიანი არა პიროვნება ვიცნობდა და ძალიან განსაკუთრებით დასაწყვეტია, რომ იმედია, რომ ყველაფერი კარგად ჩაიგდეს და ნაკრებს დაუბრუნდება და მოკლედ ესეთი ღირსეული კარგი კაპიტანი არის და იმედია ყველაფერი კარგად იქნება განსაკუთრებით ამ თემას. მოკლედ ფოქსკინოვი თემაა, რომ ძალიან დაგვაკვირდნენ აი ესეთ ძალიან მნიშვნელოვან მომენტში, აი ესეთი წამყვანი მორაგდეები გაფართოებულ შემადგენლობაში. ზოგი ბუკა კაპიტანი იყო, მირიანი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოთამაშეა მსოფლიოზე, საკმაოდ კარგად ითამაშა ლაშხი. მოკლედ დაგვაკვირდნენ შავარდა საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში, ხო? აი ესეთ საპასუხისგებლო მატჩების წინ ფაქტობრივად სანაკრებო დონეზე ეს მისთვის იყო პირველი სერიოზული ტესტი, იმიტომ რომ ეხლა ერთათასზე მაინც ძალიან მარტივად მოვიგეთ და იქ მაინც უკვე ექსპერიმენტები მიდიოდა და აი აქ უკვე ფიჯისთან, იაპონიასთან და ავსტრალიასთან გამოჩნდებოდა კოკერილის აი ეს პირველი ნიშნები, თუ რას წარმოადგენს მისი ნაკრები და რა თამაში სტილი. კი, პირველი იყო ფიჯი, რა თქმა უნდა დაგვიანდა ძალიან ამას სელექციის გაფართოებული შემადგენლობა როცა არის საფრანგეთი, ახალ ზელანდია, ცალკე მას უთმობს რა, ზეინივით აქვთ ეს მოთამაშეების გამოცხადება, როდესაც ნაკრებში იძახებენ და ჩავარდა და ნუ ორი დღით ადრე იყო 23 კაცი ცნობილი და ნუ უშუალო თამაში მიყვა და აშკარად ეთხობოდათ ჯერ შეუთამაშებლობა, მოკლედ ველი იყო რაღაცები ბოლომდე დახვეწილი და ადაპტაცია იმ გარემოსთან, გარემოში ჩავა, ნუ იმ სიტუაციასთან. მიუხედავად იმისა, რომ ფიჯი ვერ ვიტყოდი, რომ ვთქვათ ესეთი ოპტიმალური შემადგენლობა და არის და მაგალითად ფიჯისთვის ეს კარგი თამაშიც არის, ხო? და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ბევრი წუნდი ქონდა მაინც შეგვეძლო მოგება, უელოდ თან დაემთხვა ეს გლობალ სამ თამაში, ასე ლევოვი დავუდეთ ფიჯის, ეგეც თვალში მოსაკვეთრია. და ნუ ყოველ შემთხვევაში ფიჯი რაც ითამაშა ამ თავის დუნე თამაში, საკმარისი იყო ჩვენი დამარცხებისთვის და საკმაოდ არ მომეწონა, ერთ-ერთი სუსტი თამაში იყო ბოლო პერიოდში და კი, დაულაგებელი რაღაცა ცოტა შემოქმედებითობა გვაკლდა, რაც ძალიან ბევრი იყო ფიჯი თამაში, ტაქტიკური იყო უფრო მეტი, ხო და აი თითქოს აი ცოტა გადავალი იაპონიისკენ, აი მაგალითად აი ფეხი თამაშის დროს აი შეიძლება უტყავდით ისეთ ფეხს, რომელიც აი შარჩევანი რო შეიძლება ხელი შეგეტია და არაფრის მომცემი სიტუაცია. იქი ხო, ანუ ეს რაგმატულში გადადის, აი სხვა აბსოლუტურად სხვა სიტუაცია მიხილეთ იაპონიასთან. კი, მაგაზეც ფაქტიურად აი ეს შეცდომები არ ყოფილა და მოდი აი აი მოდი ჯერ უცხოთ უთხრათ იაპონიას დღეს ანუ გადავალთ ფიჯისთან რა შემოგვიგებით ვითამაშით, იმიტომ რომ ახალი სახეები იყო, ხო? ახალ ადგილიდან პირველ ნომრად, რომელმაც ერთ-ერთი ითამაშა და საკმაოდ კარგად, ვანო კარგაძე, რომელიც წინამძღვრის პერიოდში ძალიან იჩაგრებოდა და რომელსაც ეძახდნენ, რომ იყო იმ დროსაც მონტელიეს ძირითადი ჰუკერი იყო და ეძახდნენ, რომ მეხუთე არჩევანი იყო საფრანგეთის ტოპ 14-ის ძირითადის მოთამაშე ჰუკერი ბიჭი, ეძახდნენ, რომ მეოთხე არჩევანი იყო აგერ ძირითად ჰუკერად იქცა ნეკოკერინის ხელში ინდუბა და ვანო წარმართებს, მასზე გააცემულ ავანსებს. ჯერ კიდევ ამბიციები როდის იყო გაკეთებული აქცენტი 2019 წლის სოფლიოზე წავდა თიკ სოფლიოს ჩემპიონატის დროს, მართალია უთამაშე რაცეთ თამაში, მაგრამ იქ იყო თელი ამ სოფლიოს ჩემპიონატის განმავლობაში სამრიმერზე დააყენეს უკვე აქციაური, რომელსაც ეძლევა თავის გამოჩენის საშუალება, გვახსოვს სოფლიოს ჩემპიონატზე აქციაური მერი ტრამვის ფონზე წაიყვანეს და იქ ერთ თამაში ითამაშა. მეორე ხაზი ბაბუნაშვილი და ჯავახია. ჯავახია საკმაოდ კარგი სეზონი ჰქონდა საფრანგეთში. ექვს ნომერზე იდგა სპანდერაშვილი, რომელმაც შალომში გამოიჩინა თავი რაღაც პერიოდის განმავლობაში, ის რუსეთში თამაშობდა, შემდეგ ჩამოვიდა შალომში. შვიდ ნომერზე იდგა ივანიშვილი და რვაზე იდგა ბექა გორგაძე. ნუ ბუკასახოფის პერიოდში სწორედ ბექა იყო ნაკრების კაპიტანი. 9 და 10 ნომრები ლოგჟანიძე, აბჟანდაძე, ფრთებზე ნინიაშვილი და ტაბუცაძე. და აი ეს გადანაცვლებაც იყო, ნახე აბჟანდაძე 10 ნომერზე და მათკავა 15 ნომერზე, ანუ მინიაშვილი
ფთაზე აი მაგომრჩევების ფაქტორის რამოდენიმე ჯერ ნახე გამიტა ოპერმა რაც მანამდე სპორტშოლის ან გავიკეთებია ჩიდათ ანუ აცეცნელს მოკლედ როდესაც 50-60 წუთის შემდეგ დაცვა ისეთი აგრესიული აღარ არის მეტოქის ში შემთხვევაში ველებუნდი იყენებს 2-10 თამაშის პრაქტიკას და ამხრივ რამოდენიმე ჯერ როგორც მათკავეიცხებდა ამერაზე შემოდიოდა 12-12 ჯერ ნომერზე დააყენა შემთხვევაში და შემდეგ შემთხვევაში 15-ზე უბრალოდ 2-10 თამაშობდი ჩერტევაში და რაც უფრო დაცვა როდესაც აგრესიულად წინა რამოდიოდა ну, რა თქმა უნდა, 60 წუთის მე ისეთი აგრესიულობა არ არის, როგორც პირველ 20 წუთშია. ბურთის მოძრაობა ბევრად უკეთესი იყოდა. როდესაც 2-10 ნომერი ყავს და სხვა შორის პირველი ეს მომენტები გვნახე რა, ამის. ხო და ერთად თამაში და აქ სავარაუდოდ პრობლემა რო შეიქმნა, კარგი იმიდან არის ეს გამოწვეული, რომ თავიდანვე რო 15, იმიტომ რომ ჩვენ არ გვიცდია ეს ტაქტიკა სიტუაციაზე, რომ ბურთი დაგვეჭირა, აგეთიქით გვემოძრავა, ფაზური თამაში არ გვეწყო, უფრო მეტი ფეხი იყო რა და ამისთვის არ იყო ეს გადაწყვეტილება მიღებული, უბრალოდ შემადგენლობაში გარკვეული პრობლემები იყო, განსაკუთრებით ეს თემები უკანახალში ეხო და აშკარად გამოჩნდა, რომ ამოუცხადებელი ბევრი მორაგბე აუს ისეთი რომ ნუ ეს საერთაშორისო მოკლედ საერთაშორისო გამოცდილება ვისაც არ მორაგბეებს უკანახაზელები საკმაოდ ცოტა ყავს და რაღაც პოზიციებში საკმაოდ სამწუხაროდ თვითონ მოთამაშეებს ყავს თან ლევან ისეთი მოცეთ წინააღმდეგეს თამაშობდა თამაში ფიჯისთან ეხლა ისეთ შემოგველობათ იყო შემოგველობით იყო ეხლა ვინც საფრანგეთის ტოპ 14 წადენებს თვალყურს დაკუაკა ყველა მიცის ვინც არის და რალიელოებს დებს წლის საუკეთესო მისი არის ვალიკოლოვი დგათ მეორე ფრთაზე და ცენტრები ტაბუოვუ და ნაიკალებული დგათ და რამდენიმე მორაგბე დაასვენეს და 15-ზე დროას ესე იდგა რომელიც ასევე ძალიან სწრაფია და ჯანზი არიან როგორც ყოველთვის და ნუ ჩვენ ბუკას აყოფნის პერიოდში კვესელაძე თაფლაძის დუეტი გვეყენა ცენტრში. ნუ გასაგები იყო რომ ნიაშვილი და ხოცაძე უფრო გამოსტილები არიან და ნიაშვილი გამოიყენა დაკოვაკა და ვაინიკოვსკი ცოტა რთული იყო მაინც მაგრამ ნუ საბოლოოდ გამოჩნდა და ეს კარგი იყო რომ შეიცვალა. მოდი იაპონიაზე გადავიდეთ. ხო, აი უბრალოდ აი მას დავამატებ რომ შეცვლაზე ითამაშა უკა პეტრიაშვილმა რომელიც ახალი სახე არის, ну, ქართული რაგბის მოყვარულებისთვის არ არის ეს ახალი სახე ეს ბიჭი, მაგრამ ეს ბიჭი იყო ჰუკერზე, შეცვლაზე შემოვიდა, რომელიც ტრანსესთან მოაწერა ხელი და მომავალ სეზონს უკვე საფრანგეთის ტოპ 14-ში ითამაშებს. პირველ ნომერზე შეცვლა გამოსტო მამაიაშვილი, რომელიც ცოტა ხნის ახალგაზრდული ნაკრები აქვს ნათამაშები, 18-ზე ქუნთელია, რომელიც საკმაოდ დიდ დრო მიიღო. ანუ სულიად ანუ იმაზე მინდა გავაკეთო აქცენტი რომ შეცვლაზე ვინ შემოვიდნენ სუ პატარა ბიჭები არიან ასაკი პატარა ბიჭები არიან ანუ ჩაჩამიძე საღინაძე ჯალაღონია აფრასიძე და თოდუა ეს იყო ჩვენი ეს იმ განსაკუთრებით პეტრიაშვილზე რაღაც ველაპარაკეთ ან გებატონო მოკლედ სტატ ფრანსეში როგორც კი მოაწერა ხელი გაიყვა მაგის მე და ვიცი რომ მაგერიოჩი გაიგო კოკელმა რომ მისი ასეობა ხო და აი ეგეც და კამიშნებს ვარდებს რომ აქამდე რატო არის ხო და კარგი არის რომ ნუ გამოიძახა ნახა მოეწონა და ის ასევე არის უკეთეს პოზიციაზე ნიორაძე რომ ძალიან სტაბილურია ასეობის განმავლობაში და ასე არის ასევე არის ნუ უკვე თამაშობს პროდეოში მაგრამ ნუ ჯერები ისეთი ანტანო ახალგაზრდა ბასა ხონედიძე ანუ 4 ისეთი კარგი მორაგბე არის რომ მოკლედ ამ პოზიციაზე კარგად შეიძლება რა თქმა უნდა კიდეთან ახალგაზრდა ბიჭები არიან და ეს თაობათა ცვლის პროცესი მიმდინარეობს ხო და ორი მოთამაშე არის ანუ ტოპ 14-ში ორი ბატონიში თან ისიც უნდა თქვა კიდე ერთხელ და აუცილებლად უნდა თქვა რომ ისევ ძალიან კარგი სიტუაცია იყო ბათუმში ძალიან კარგად და ლამაზად იყო მოწყობილი თრიალად სტადიონი გარემო ძალიან კარგად არის პირდაპირ აი ზაფხულში ერთი ეს მატჩი ჩატარება იქ ხო ძალიან უხდება ხოლმე და თვითონ სტადიონიც ისეთი არის რომ ძალიან საერთო გარემო იქნება ხოლმე იქ და მე ვსამბობთ ამ ყველაფერს რომ რაც კარგი გაკეთდება რა თქმა უნდა და
თუ ტრადიციად იქცეოდა იქ რაღაც გაითამაშ ჩავიდა თხოვნი ყოველთვის და მე ნუ მოდი ისიც ვახსენოთ თან სელექციაზე არა ისიც ამოწუროთ ბევრი წელება ნუ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი წელი თამაშობს უკვე საფრანგეთში გამორჩეულად განსაკუთრებულად კარგი სეზონი ჰქონდა ჩილა ჩავას და განსაკუთრებულად ნუ ბოლო წლებში ერთ-ერთი საუკეთესო იყო ლექსო პავლოშვილი. ნუ ესეთ კარგ ფორმაში ის ბორდო სადაო ფინალში გავიდა. კი და არო მოკლედ უბუთო მოძრაობაც იქნა ძალიან ბევრ კომპონენტში გამორჩეული იყო. ნუ ამ ეტაპზე ანუ საერთოდ თულია ხოლმე განსაკუთრებით ზაფხულის ტესტებზე გავს ძილი მოთამაშების დატვირთვა იმიტომ რომ რთული სეზონი და საფრანგეთმაც ფაქტიურად მეორე შემოგვილობით გაემგზავრა არგენტინაში მაგრამ ძიანობაში რა საკმაოდ დიდი სიგნალი არის საფრანგეთის ტოპ 14-ში და ფიჯელების შემდეგ მეორე პოზიციაზე ვართ და ჩვენ თუ ჩავთვლით ტოპ 14-ის პროდეურის თავისი ესპოალებით თითქმის 100 მორაგბემდე არის. წარმოიდგინე და ახლა არჩევანია და განსაკუთრებით 60%-ზე მეტი პირველ ხაზებია. 70-ი სავარაუდოდ და ამ ხრივ მოკლედ არჩევანი საკმაოდ დიდია. იგივე პროდეურში მირიან ბურტულს ძალიან ბევრი თამაში ჰქონდა. აი ლუკა გოგინავა ახალი ის იყო, რომელსაც 25 თამაშამდე ჰქონდა. ძალიან ბევრი ქართველი იყო, შეიძლება რაც ეს გამორჩეს, მაგრამ ნუ ხო ეს 60 კაცია თუ ხო და ხა ხო. აი, თან კარგია რომ მარტო არ არის რა გუნდის წევრები, ჩვეულებრივად ერთ-ერთი წამყვანი მოთამაშეები არიან. ხშირად არის ხოლმე რომ ორი ქართული გუნდი რომ ხდება ქართული ჩალებში ანუ ლეგიონერებით დატვირთული ხო? კი, და ორივე მხარეს 5 და 6 გუნჯი არის თავის შეცვლები. და საფრანგეთის ტოპ 14-ში ჰქონდა ერთი ასეთი მატჩი, როდესაც მატჩი ისე მთავრდებოდა, რომ ორივე გუნდს პირველი და სამი ნომრები ყავდა ქართველი. სტად ფრანსეს თამაში იყო, ისთან არ მომხსოვს, მაგრამ იყო რა, კლერმონთან. მეუღლე სტაციაა ბელია და ძმანაშვილი და ხო მელიქიძე და აბრამიშვილი რა და აი ისტორიული ამბავი ხო ნამდვილად რა. კაი, გადავიდეთ იაპონიასთან. ნუ საკმაოდ რთულია. აი ესე ერთკვირიანი იყო, ჯერ ერთი თბილისიდან წახვიდე იაპონიაში, ხო? დროის სხვაობა, ხო? მერე ისიც ვთქვათ, რომ აი მორაგბერებისთვის, ვისაც აი საფრანგეთის ტოპ 14-ის ძალიან რთული სეზონი ჰქონდა, მათთვის ძალიან რთულია, რომ იმ დროს როცა უნდა დაისვენო, აი ესეთი ფრენები მიიღონ და ესეთი დატვირთვა მიიღონ. ჩამოვიდნენ თბილისში, ითამაშონ აქ ფიჯის და მერე გადაფრინდნენ იაპონიაში და მერე იქიდან წავიდნენ ავსტრალიაში. ძალიან დიდი კილომეტრაჟი არის დასაფარი აი ამ და აღნიშნოთ, რომ ცოტა ნუ არაკომფორტული და ისეთ ადაპტაცია რაკომდე ექნებოდათ ასოლელი და ძალიან კარგად დაიარეს ეს ყველაფერი. ნუ მოახერხეს ჯერ დროის განსხვავება, თან ეთამაშნენ იაპონიას, რომელმაც მანამდე საკმაოდ ისეთი კარგი ტესტები ჩაატარა, ინგლისის შემდეგ რომ აურებს ეთამაშა, ერთ თამაში დათმო, ბოლო მოუგო საერთოდ და კარგ ფორმაში ყოფ იაპონიას ეთამაშა. ნუ იყო ეს ციტერი ბარათი, რომელიც ამდვილად შიმოკავას როდესაც მისცეს 29-ს, ნუ ისე უხეშა ნამდვილად იყო ეს ციტერი ბარათი. ჩვენი კოლეგა ვაკოპიენ კარგად მიხვდება ამ ფრაზას, იყო ვაზარი თუ არ იყო, ხო აი ზუსტად აი ვარიანტი იყო, დავატებთ მე მაგრამ ფრაზას ვაკოპიენ. და აქ აი რაც დავინახეთ განსაკუთრებულად რაშიც მოკლედ გაუმჯობესებული იყო ჩვენი გამოსწორებული იყო შეცდომები და აშკარად თვალში მოსახვედრი იყო შეტევიდან დაცვაში გადასვლა, დაცვიდან შეტევაში გადასვლა და მოთმინების უნარი როგორც შეტევაში, ასევე დაცვაში, რომ ჩვენ რაღაც მომენტებში შევძელით საკმაოდ დიდი პერიოდი, როცა ბურთი მეტოქეს მეტი ჰქონდა, მაგრამ როდესაც ჩვენი ბურთი იყო, მე თუ ჭირდა იაპონელებს
ღვთისათმობა, ღვთის მოპოვება და მთლიანობაში ჩვენი ღვთი როდესაც იყო საკმაოდ ნაყოფიერად გამოიყენეთ და მწვავედ უტევით. კოკერილის გუნდის განასო გამოვარჩევი პირველ ფაზებს სტატიკური მდგომარეობიდან, საიდანაც უპირატესობის ხაზის გადალახვა, ანუ ეს პრემიერშიპისაც მოკლედ უფრო კარგად ვიცნობ წელს და რაც მოუწონს ინგლისური რაგბის ეს დახვეწილი სისტემები, პირველი ფაზები, ამ ბურთის კონტროლი, აი აქეთკენ თუ წაგვიყვანს კოკერილი და სავარაუდოდ ჩანს ეს, ძალიან კარგი იქნება, რადგან მითუმეტეს ოდესაც ჩვენზე ისეთი ზემოდგომ გუნდებს ვეთამაშებით, აუცილებელია, რომ რაღაცა პერიოდის განმავლობაში ბურთის დაჭერა ჩვენ შევძლოთ, არა მხოლოდ რაღაცა დახურული თამაშით, ბურთის მოძრაობით, სივრცეში მოძრაობით, რაღაცა 5-5 ორი წუთი და ასე მეტი და ანუ ამ ხრი მეტოქე წნეხში მოვაქციოთ, რაც გამოჩნდა საქართველოს იაპონიასთან განსაკუთრებით პირველ ნახევარში. პირველი ფაზები კარგი იყო, აფინაკი კარგი იყო, მოლი მხოლოდ გამოიშენეთ მეტოქესთან მოკლედ 20-ში და იმ მომენტებში, როდესაც აი ბოლო წუთებში სადაც ანგარიში უნდა შეგვენახარეთ სიტყვით, ბევრად მოკლედ ტაქტიკურად გამართულად ვითამაშეთ და აი ეს რა ვთქვი შეტევიდან დაცვაში გადასვლა, როდესაც რამოდენიმეჯერ გუნდი დავკარგეთ, მარტივად მოახერხეთ გადაწყობა, ნუ აღნიშნოთ იაპონიაც, ნუ სასწაულად საფრთხეში მაგრამ და ისეთი ცოტა ნუ სიახლეა თქო, არა თქვა, მაგრამ ზოგადად რაღაცებს ეცდება თვითონ ედი ჯონსი, ნუ ყოველთვის სიახლეები მისთვის არ არის რაღაც უცხოხილი. თან აღსანიშნავია, რომ როდესაც იქ ჩადის იაპონიაში რაც ნამუშევარი აქვს, ნუ იცის კარგად მისი თვისებები, იაპონელები ძალიან ძალიან ისეთი შრომის მოყვარეები, დისციპლინირებულები და ინდუსტრიის პლუსებს აკეები და არიან მაგდამაინც ისეთი, რომ ორთავ ზონებში კონტაქტის ზონაში ეხა ხო და ამ პლუსების გამოყენების თავის ფილოსოფიას ქნის და აქედან გამომდინარე საკმაოდ სანახაობრივ და კარიერებს ათამაშებს. ერთ სიტყვით, ასევე კარგი იყო დაცვიდან შეტევაში გადასვლა, რამოდენიმე კარგი შეტევა ჰქონდა და ფეხს არ უტყავდით, ისე უტევდით და რამოდენიმეჯერ სხვა შორის კონტრ შეტევიდანაც აი ჩვენი ნახევრიდან კარგი ფეხი დავარტყით, დავწნეხეთ იქ, მაგრამ მთლიანობაში აი ეგ იყო, აი დაცვიდან შეტევაში გადასვლა, შეტევიდან დაცვაში აი საფათ რეაგირება ფეხით უფრო, ანუ როგორ თქვა, კარგი თამაშია, ანუ ზედმეტეს პატარ-პატარა ფეხებია, ფეხი თამაშები რაც მანამდე იყო, რაც ზედად უცის კარგვა იყო, ძალიან შემცირებული იყო და მოდი აღნიშნოთ, შეუნი იყო რაკი, საუკეთესო გახდა ბექა გორგაძე და ძალიან კარგი იყო ძალიან თამაში, მაგრამ ძალიან ესეთ პირველად ძირითად შემადგენლობაში და ესეთ თამაში სხვათა შორის აღნიშნა მამასაც, რომ ოკეი, თამამად აძლევს ხოლმე ისეთ მოთამაშეებს დროს, ვინც მოეწონება და ძირითად შემადგენლობაში რიშკო აღანიას დაყინება და ერთ-ერთი საუკეთესო, ნუ ეროვნულებში საუკეთესო მატჩი ჰქონდა და მთლიან გუნჩი იყო ერთ-ერთი საუკეთესო და ის განსხვავება ვიტყოდი, რომ რასაც შეიძლება არ ველოდით, რომ ესე იქნებოდა, ძირითად შემადგენლობაში მიშკოს თამაში იყო და მე შემდეგ ძალიან კარგი თამაში, ფეხით იყო, ტემპის კონტროლი, ჯეტევაში მოკლედ სხვანაირი სტილი, კიშკო ამის ცხანომერზე სხვანაირი სტილია, ეს ჩვენ მიშოულებული ვართო, ჩვენი ცხანომერები რა სტანდარტულ თამაშს, რომელიც რაღაც საზურებში ჩდება და ეს საზურებიდან გადის მიშკო ამია თავისი საფამაშო სტილი, ცხრა ნომერზე იყო რაღაც გადანაცვლებები, ლევანი მაგნიშნა, რომ 2000 თვითამაშით ჩვენ ფაქტიურად წინა თამაში ფიჯისთან და ფეხით თამაში ძალიან ბევრი იყო, ახლა რაღაც პოლოზრობაში გადავდივდა პრაგმატიზმში, ამ ფეხით თამაში და ბევრი ბურთი დავკარგეთ, აქ რაღაცები შეიცვალა, ანუ შემადგენლობის კუთხით, ნუ პირველი ხაზი უცვლელი იყო, ახალაძე კარგაძე აფციაური, მეორე ხაზში ჩაჩენიძე და ჯავახია, მესამე ხაზში გამოჩნდა ცუცქიძე,
ცოტა შორის სპანდერაშვილი ჩანაცვლა საღინაძე იყო და გორგაძე ძალიან ცენ სანდო ტოპ 14-ის ბიჭები რაზეც ლევანი საუბრობდა მიშკოვანია იქ უკვე 9 ნომერზე 10-ზე იდგა მატკავა თოდუა იდგა 11-ზე და 14-ზე იდგა ტაბუცაძე ორი კლასიკური ხო უბრალოდ ხო ორი კლასიკური გარემარბი მე ნუ ცენტრები კოსელაძე და თაფლაძე და 15 ნომერზე იყო გამოსული მინიაშვილი რომელიც 10 ნომერი არ არის ნამდვილად და უფრო კარგად მოგონა სიფსეებიდან ბურთი და ანუ კლასიკური 2-10 ნომერი თამაშია ეს რაც ლევანისაუბრობ და უკვე აღარ ნუ ეს ნუ მინიაშვილი ჩვენთვის ერთ-ერთი თავი დიდი პლუსი არის და ფიქრობ როდესაც მინიაშვილი უკან გავს 15 ნომერის პოზიციაზე ნუ ნებისმიერ გუნდთან ნებისმიერ გუნდის წინააღმდეგ ის ითვლება ძალიან სახიფათო მოთამაშეს და ამის დაკლება ჩვენ ნამდვილად შეიძლება ტაქტიკურად რაღაცა 15-20 რაღაცა 2-10 დაგჭირდეს ან 12-ზე შემოვიდეს ნუ ხო რაღაც მოხდეს მაგიანობაში ამ სარგებელის მიღების დაკარგვა მე დაღლის და გამოჩნდა მაგიანობაში ნუ ფაქტიურად ყველა ბუთი ისე წაიღო ხი დაბუნების კუთხით თუ ქიან წაღებით ან ნებისმიერ ძუდი დარტმული თუ ესა ну, собственно, შეიძლება საუკეთესო მოთამაშე ყავს და მის უფუნება არ გვაქვს, რომ შეიძლება გარემარბის პოზიცია ძალიან კარგია, მაგრამ 15-ზე რომ მინიაშვილი დაუიკლოთ, ფიქრობ, რა, მეც გეთახრები, ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის. თან, ეხლა შეცვლებსაც რო შევხედოთ, ნევა, ხო, გამოჩნდნენ იმ შეცვლებზე სწორედ ის ბიჭები, ვისაც შენ საუბრობდი, რომლებსაც ძალიან ცივი გამოიძლეოდათ წინამძღვრის პერიოდში, ა ნიორაძე გამოჩნდა ა ტექსტ ნომერზე 17-ზე იდგა გოგინავა 18-ზე იდგა ძმანაშვილი და სხვათაშორის ამ შეცვლაზე შემოსულმა ბიჭებმა გამარჯვებაში ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს ძალიან კარგად შემოვიდნენ განსაკუთრებით სტატიკაში იყო მოთირული ძალიან ისეთ დადგენ ძმანაშვილი მაგრად მია წვლილი გაღונה იქ რიც კი დახვდას უყველა და გამოჩნდა ეს ბიჭი წლებია კლერონში არის და საერთოდ ძალიან ბევრი ქართული რამის სტაჟერულ შემოქმედება სულ არ იცის ვინ არის მაგაში მეტყვი ნაკაჭი თვითონ არ იძახებდნენ და არ ხდება საერთოდ და აი გამოვიდა და ბიჭს ეთყობა ის რაისთვისაც არის ამდენი ხანი კლერონში ამას ყოველად არავინ არ გააჩერებდა ამ ბიჭს რუსთაველი ბიჭია რომელიც წავიდა დამკვიდრდა სტაბილურად იდიათიდან წავიდა სტაბილურად და რუსთაველიდან წავიდა რუსთაველი ის სტატუსი არ მეგონია ვერ მოასწრებდა რა წავიდა და თავისი შრომი და აი პირდაპირ დიდი ათიდან წავიდა რაღაც გარკვეული დრო დაჭირდა იმისთვის რომ იქ ჩამჯდარიყო მაგრამ წელონდა სეზონს ვინც ადევნებ ტოპ 14 თვალყურს სტაბილურად თამაშობდა ეძიებოდა თამაშები და კლასია სათამაშო კლასია და რაც ჭირდებოდა სწორედ ის იყო ბოლოში შეკინებებში ისე მიაწოდა ისეთი ჯარიმები წამოიღო და ისეთი უპირატესობა მოხდა რომელიც რაღაც მომენტებში გადამწყვეტიო ბაბუნაშვილი ივანიშვილი ჯალაღონია და უკან ახაზე ლობჟანიძე აბჟანაძე აუცილებლად ლევან ისიც უნდა ვთქვა რომ აფრიკულ სტილზე ვარ ტრანუ აი ეს დოპინგის ამბები გასაგებია მაგრამ გადავედით იძულებით 6+2 ხო კი პირველ თამაშიც ეგრე იყო და მეორეში ჩვენი შეკინების მოთამაშე ძირფაში დამაყურებლებოდა ორი უკან ახაზი მიხოროთ ნუ როდესაც ჩვენი ძლიერი მხარე არის ვიცი შეკინება და მაგზით გვინდა წასულა და რა თქმა უნდა ჩვენი ძლიერი მხარეების გამოყენება კონტაქტის არეში იქნება სტატიკურ სიტუაციაში მოლში თუ ასე შემდეგ და პირიქით უკანა ხაზში რა თქმა უნდა ბოლოს წლებში საკმაოდ კარგი პროგრესი გვაქვს მაგრამ რეალობაში პირველი ძლიერი მხარე შენია უფრო შეკინება არის ნუ გასაგებიც არის რომ შენი ძლიერი მხარე უფრო მეტად რაიმე არ დააკლო და გარკვეულ უპირატესობას მოცემს ფაქტიურად თან შეკინებას ძლი ოდესაც ამდენი ტოპ 14-ის და 20-ის მოთამაშე ხავს რა. ა ამხრივ რა ვიცი გამართლებული არის და ჯერჯერობით ძალიან კარგად მუშაობს რაც დავინახეთ ამ თამაში და იგივე არის ავსტრალიასთან. ნუ სამი თამაში ერთი და იგივეს. თან ხაზი უკან ხაზში როდესაც პრობლემები არის გასაგებია რომ 9 და 10 ნომერი შეცვლაზე და იქ არიან მოთამაშეები რომლებსაც სხვადასხვა
პოზიციას შეუძლია და დათამაშება. Ну, გარკვეულ რისკი რა თქმა უნდა არის და რემდი ალგორითმია ეს ტრამვები. მაგრამ ნუ ეს პირველ რიგში მიმართულია, რომ შენ ძლიერ მხარე, როგორც არის შეკინება, ну, დატოვა და მიდით აქ აქ ნაკლებად შეიძლება პრობლემა. ეე ბატონო, მე ძალიან მომწონს კოკერული საიც მიდგომა, რომ რაც ქართული რაგბის პლუსი იყო, იმ პლუს არ კარგავს და პირიქით განაგწო და ამაზე გაკეთდა. თვითონაც შეკინების მოთამაშე იყო, კოკერი იყო, ძალიან კარგად იცის ის, რასაც აკეთებს და ისევ პრიორიტეტად ქართული რაგბისთვის და საქართველოს ნაკრებისთვის აქცია შეკინება ის რაშიც ყოველთვის ტრადიციულად ძლიერები ვიყავით, ის ქართული მული, ის ტაქტიკა და ესე დაალაგა აუტ. ძალიან კარგად იყო მეორე თამაში. მაგრამ ნუ აი ერთადერთი ისაც უნდა თქვა აუცილებლად, ცირა გვაკლია მაინც ჩემი აზრია ეს კონკრეტ თამაშის მართვა გვაკლია რაღაც მომენტებში ძალიან კარგი თამაშის მართვაში, გინდა ახალგაზრდული ნაკრები იყოს და გინდა ეს დიდი ნაკრები, რაღაც მომენტში ძალიან კარგად ვართ, 13 კაციანი იაპონია ყავს, მიყავს ანგარიში და უცბად ისეთ ჩავარდნები გვაქვს, რომ ისევ კარგავ თამაშობას და მივარდ მე ხო, მაგას შევეხები და სხვა შოს მაგას ხო ვიძახდი და ვეჟრეპორტიზეც ვახსენე. თეოდესაც ინგლისის ჩემპიონატი მიყავდა და კოკერილი რო გავიკით, რო შემოდა საქართველოს ნაკრების თავი უცნელი. ერთი აი ინგლისელებისგანაც გვინდა ეს ფაზული თამაში, სისტემურად დალაგებული, რაც მათი ძლიერი მხარე არის და სხვა ჩოლის უკვე ეს მომენტები დავინახეთ. ნაკრების თამაში და იყო იგივე ქონდა ჩვენ ესეთი შეკრებები, სადაც საკმაოდ დიდი ხანი ფლობდით ბურთს და ნუ ამოძრავდით სიცეებში, გუთი მოძრაობდა და ნუ ეს აუცილებელია, როდესაც ესეთი ტიერეთი დონის გუნდებს ეთამაშები, თუ მეტოქე სულ ბურთი მიეცი და რეალურია შემდეგ თავდაცვა, სულ დაცვაში ყოფნით, რა თქმა უნდა, გაგდით თავის გუნდი და აქ საუკეთესო მაგალითი არის იტალია, როდესაც იტალიამ შეტევაში თავში ისწავლა და ერთ-ერთი ესეთი სასიამოვნო სანახაო შეტევა აქვს, შემდეგ მოახერხა უნდების დამარცხება, როგორც ავსტრალია, შოტლანდია და ასე შემდეგ. ხო, აფრიკასაც მოგო. კი, ანუ მათი შეტევის განვითარებით და აუცილებელია, ნუ რაღაც ესეთი სპორტია, მოკლედ რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში მითუმეტეს შენზე ძლიერ მეტოქესთან გეჭიროს ბურთი და აკონტროლო ხო ეს რომ მე რაც უფრო გადის, უფრო და უფრო რთული ხდება, როდესაც მეტოქეზე წვას აი შეტევიდან, აი დაცვიდან შეტევაში გადასვლა უკვე ძალიან რთული ხდება, იმიტომ რომ შეტევასაც ძალიან დიდი და ესეთი ენერგია ჭირდება. მოცემტონის თამაშებს და აკვირდით თუ რას აკეთებენ და ინგლისის ჩემპიონობის ყოველთვის. მოკლედ ეს ნიუანსები იყო, იაპონიასთან საკუთრივ საუბრად, ვირუსებზე საუბრად და ასე რომ ანუ თვალშემსაყრელი იყო ერთი დეტალი და სხვა შეიძლება კომენტარი გააკეთა და ძალიან ისეთი არის სხვადასხვა ნიუანსებს აი ისეთ რაღაცებს იძახის კოკერილი, რომ მომწონს მოკლედ აშკარად ჩანდა, რომ ეს ორი მოთამაშე გამიჩნდა. ხო, ეს ავსტრალიასთანაც ახსენდა ეს დეტალები, მე შევეხო, მაგრამ აქ გამოჩნდა ეს თვალში მოსახვედრი, სხვაჩო საქართველოს ჩემპიონატის გუნდი ბათუმი გენებდა. ვიცოდით, რომ პირველი ფაზები რთული იქნებოდა, უკანახაზი დაჭერა მოკლედ გაგაძლო. ხო, იაპონიისთვის და ამით უბრალოდ მოლში მაგამის მიერები ვერ არია და ორი ჩვენი მესამე ხაზელი, ესე იგი 8 ექვსი დეკითა დელეფანში და ორი მოთამაშე დავიკეთე და გადაიწყავდა, სადაც უკვე პირველ ეშელონში 4-ის მაგივრად 6-ი იცავდა მეტოქის 4-ის წინააღმდეგ და ამითაც მიუხედავად იმისა, რომ პირველი შეტევა ის ძალიან ცივი ძალიან მაგარი კონდაც და ნუ ერთ-ერთი ძალიან კარგი და სანახაობრივი ლევო გაიტანეს ფინალობაში, მაგრამ იმუშავა ამან და ამით მოახერხა მათი ეს პირველი ფაზების აუტიდან ჩაკეტვა. კი ბატონო. გადავიდეთ მე უკვე ავსტრალიაზე.
და ნუ გვაქვს უკვე შემადგენლობა თუ რა შემადგენლობით ითამაშებს საქართველოს ნაკრები. პირველი ხაზი ასეთია: მამაიაშვილი, კარკაძე და ქუნთებია. მეორე ხაზი 4-ზე ჩაჩანიძე, 5-ზე ბაბუნაშვილი. მესამე ხაზი 6 ნომერზე გამოდის ბეკა გორგაძე, 7-ზე იქნება რაციულად საღინაძე და 8-ზე იქნება ჯალაღონია. 9 ნომერი მიშკო ალანია და ტოვა, იმიტომ რომ ძალიან კარგად ითამაშა. 10-ზე მატკავა, თოდუა 11, კოსელაძე 12, თაფლაძე 13, აბუცაძე 14, ნინიაშვილი 15. ხაზი უცვლელი აბსოლუტურად. და აი ისე და შეცვლები: პეტრიაშვილი, გოგინაო, აფციაური, ჯაიანი, ივანიშვილი, ცუცქირიძე და ნუ ისე 6 პლუს 2 და ნუ ლობჟანიძე, აბრენდაძე უკვე ეს კაც. რაც თვალში მოსახვედრია და ძალიან კარგი არის შე შემთხვევაში ხდება, როდესაც რომ ესეთი ესე დიდი ენერგია გჭირდება როგორც გზაში, ასევე ესეთი ძლიერ გუნდებთან თამაშის დროს, მოკლედ რთული გადამულად აქვს თამაშები, მიმართავენ როტაციას და სადაც ამ საშუალება იყო, ნახოთ როგორ იმუშავებს, იმიტომ რომ ძალიან რთული იქნება ავსტრალიის წინააღმდეგ და ამასაც მე შემდეგ შევეხოთ. იქნებს როტაციას, არელიგება თამამად აძლევს დროს მოთამაშეებს და ნუ სადაც ამის საშუალება შეიძლება დაკლებად ქონდა. მოკლედ უკანახაში ამის არჩევანი და ნუ უკანახაზე უსმენი დატოვა და აღნიშნოთ რომ ძალიან კარგად თამაშობ უკანახაზმა. ასე ვახსენოთ ვასილ ობჟანიძის შემოსვლას, რომელიც შეცვლიდანაც ძალიან კარგად ჩაერთო, რომ სხვა შორი ცოტა ისე ვასია. ხო, ატრეფი. თან წინა თამაში აღნიშნოთ, რომ ისე დრო შეიცვალა, მითუმეტეს ალანია ძალიან კარგი იყო და მაგას არ იცვლება ხოლმე ცხამომელი, იშვიათად თან ტაქტიკული შეცვლა იყო და ისიც ჯოკრა ჩემობიდა და თავის ძალიან კარგად გააკეთეს. აი ედი ჯოუსი ეძახის ხოლმე, დამფინიშებლებს ეძახის ხოლმე და მართლა ი დამფინიშებლად შემოვიდა და თავს ჩვენი თამაში შეცვლებით ძალიან კარგი იყო. ამ ხრივაც ნუ გააკეთეს როტაცია, სადაც ამ საშუალება იყო, ნუ გორგაძე ისეთი მოთამაშეა, რომ ეძეთ მესე კაპიტანი არის და მოკლედ ის საკონცო მოთამაშეები არიან, მაგრამ სადაც მეტნაკლებად თანავარი სიტუაცია იყო, დაატრიალათ როტაცია განახორციელა. და ესეც ჯერჯერობით ნუ მეორე თამაში კარგი იყო და ნახოთ ავსტრალიასთან ავსტრალიის შემადგენლობასაც გადავხედეთ. ხო, აი გეტყვი ხა, პირველ რიგში ნუ ავსტრალიელები ფავორიტები არიან, რა თქმა უნდა, ამას არ აქვს დიდი ჭობა საჭირო. ჯერჯერობით ავსტრალია დასვენებული ხდება, იმიტომ რომ ორივე ტესტ მატჩი სახლში ითამაშა და გუნდს ყავს ახალი მწვრთნელი შიპის სახით, ახალზელანდიელი სპეციალისტი, რომელიც წლების განმავლობაში მუშაობდა ევროპაში. ისე არის ახალზელანდიელი ძალიან მაღალი დონის სპეციალისტია და რომელმაც აბსოლუტურად შეცვალა ავსტრალია. ედი ჯონსის ნაირი ექსპერიმენტალური ის არ არის, მაგრამ არის კონკრეტულად არანაირი მის კარიერაში არ ყოფილა, არანაირი ის რაღაც ფათერაკები არ ყოფილა, რაღაც აფეთქებები, ყველაფერს აკეთებს დავაგებულად. ორივე თამაში მოუგო ავსტრალია უელს ორივე ტესტ მატჩი და ამით პატარა რევანში აუღო მსოფლიო ჩემპიონატზე მარცხისთვის. მსოფლიო ჩემპიონატზე ავსტრალიელები შეარცხვინეს 48 მოუგო უელსმა და რამდენი თვე არის გასული? 8 თვე არის, ხო, დაახლოებით გასული, კაი 9 თვე იყოს გასული. იმის მერე ავსტრალია მოუგო 25-16 და 36-28. რა მხელა სხვაობა, ხო? 8-40-დან მერე ეს ორი ზეთზე დორით მოშმობა. მიცე რა შეგვიძლია თქვა, მისი ირანდია ყველა ძალიან მომწონდა და ნუ ჩვენის როგორიც გამო რაღაც პერიოდი რაში ჩამოშორდა, თორსე ბოლოს იყო კონსულტანტი იყო ახალზელანდიის ნაკრებში. ახალზელანდიის ნაკრებში იყო, ეხლა ამ სოფლიოს ჩემპიონატზე კონსულტანტი და ძალიან მაინტერესებს ზოგადად მისი ავსტრალია როგორ იქნება და შეძლებს თუ არა აი იმ ფილოსოფიის განხორციელებას, რაც ჰქონდა ირლანდიის ნაკრებში, რადგან მისი ირლანდია იყო ერთ-ერთი ყველაზე სანახაობრივი და კომბინაციური მსოფლიოში. და ასე ჩემი ძახტი აი სისტემურად დაწყობილიც, ხო? კი, და ავსტრალიელებსაც აი სხვათა შორის ეს შემოქმედება აკლდა. ნახოთ აბა როგორი იქნება, ეს უფრო 4-ზე გამოჩდება. კი ბატონო, რაც შეიძლება ჩვენ თამაში ნუ უელსიც
უკეთესი არის, მიუხედავთ ის პრობლემები და კარგად თამაშია, მაგრამ ну абсолютно найс ролью тамаши смогება მოახერხა მხოლოდ 5 მოთან შეიცვალა როგორც ნახეთ და ძალიან კარგი გუნდი არის ერთ სიტყვით ეს არ არის არც იაპონია არც ფიჯი ერთი თავით მიუხედავთ იმისა რომ მომენტისთვის ძალიან დაბლა არიან არატრადიციულად ავსტრალიისთვის სამწუხაროდ ინტიმში ну ავსტრალია უკვე გრანდია და საკმაოდ თული იქნება მასთან თამაში და საინტერესოა მათთან როგორ მოახერხებთ ჩვენს დაჭერას თამაში ხო და ანუ რა შეიძლება უნდა ეცადოთ რომ დიდია სხვა შორის აი რამოდენიმე მასშიც ახსენეს რომ ეს მოთმინებაო ბევრად უკეთესი იყო ჩვენი ნაკრებისო და ვეთანხმები ამაში რადგან ძალიან მნიშვნელოვანია როდესაც გუნდი ახლა პირველ ფაზაში არ გაკავს და პირველ სამ ფაზაში რაც თუ მაღალ დონეს გუნდებს ეთამაშები და ჩვენ აქი 15 ფაზა უნდა მოახერხო თავდაცვა ისე რომ არ დაჯარიმდე თორემ მე გეკინება აუტი მოდი და ესე მეცნეში ფასალოგად და ეს სურათი შეიძლება 10 წუთი 15 წუთი გრძელდება და შემდეგ უკვე შეტევაში გადმოსვლა ველოდები მეტოქის შეცნობას ფაქტიურად რა და იმდენად დიდ ენერგიას ხარჯავს ძალიან ზანამ ტაიმი არ მოჩება თული ახლა რა და უშანსოთ ჩემთან აი ესე დონის ნაკრებებს როგორ ავსტრალია უშანსოთ შეხება და ძალიან მნიშვნელოვანია როგორ მოახერხებთ ამ ყველაფერს თან აღნიშნოთ რომ სასიამოვნო იყო რომ როგორც თათასე ასევე ეხლაც ფიჯი შემდეგ ბევრად უკეთესი ანუ ხარისხობრივად გამარჯვებით და ნუ ნახოთ აბა ბევრად უკეთესე ხო როგორ ვიქნებ ეხლა მოდი ავსტრალიელების მხრიდანაც შევხედოთ ხო ამას ავსტრალიელებმა ორი მოსაგები ტესტი მოიგეს ორი უნიშნულოვანეს ტესტი მოიგეს უცხოებთან რომელიც ასე ჭირდებოდაც და როგორც პირობა იყო დადებული შიმიტმა გადაწყვიტა რომ გადაახალისოს შემადგენლობა. მაგრამ ძალიანაც არა. ძალიანაც არა, მაგრამ აი ეხლა ჩვენ ერთად ვნახავთ რამდენი ისეთი მოთამაშე ყავს, რომლებიც პირველ ან მეორე ტესტ თამაშობენ. პირველ ხაში უყენიათ მაგალითად იზაკ კაილია პირველ ნომრად, რომელსაც ორი ტესტი აქვს ნათამაშები მარტო ნაკრებში. ბილი პოლარდი ორი ნომერი ჰუკერი, რომელსაც ასევე ორი ტესტი აქვს. ახალგაზრდა ბიჭები ახალგაზრდა ნაკრებებია თამაშები და ესენი. ალაალატუა გასაგებია 79 ტესტი აქვს. მეორე ხაში ყავთ ანგუს ბლისი, რომელსაც ასევე ორი მატჩი აქვს თამაშები. როგორც ნათქვამი იყო, დერბი ლანკასტერი დიდი ხანია ელოდებოდა თავის დებიუტს და თერთმეტი ნომერზე თამაშობს ეს ბიჭი, კემსი კამონბოლში ასპარეზობდა და დერბი ლანკასტერს სწორედ ჩვენთან იქნება ავსტრალიის ნაკრებში დებიუტი. 11 ნომერია ის, როგორც გითხარით. ასევე მეორე თამაშში თამაშობს შეცვლაზე შემოსველი ჰუკერი, ჯოშ ნასერი, რომელიც ისეთ ტაიგერსის რისებას იცავს. ალექს ჰოჯმანი ასევე დებიუტანტი იქნება, რომელსაც არ აქვს ნათამაშები და ისიც თავის პირველ ტესტს გამართავს. ზონ ნანუნგარი სულ 5 თამაში აქვს ნათამაშები ავსტრალიის ნაკრებში და მეექვსე იქნება. ჯერემი უილიამსი შეკინების ერთი მოთამაშე 20 ნომრით შემოვა ის ბიჭი და აკვირდი ძალიან კარგი ბიჭია. ისიც მხოლოდ ორი მატჩი აქვს ნათამაშები, ანუ რა თქმა უნდა აქ არიან კიდევ გამოცდილი მოთამაშები ისეთები როგორიც ძალიან მაგალითად ტომ რაიტი 15 ნომერზე იკი ტაუ ყავთ მაგდერმოტი 9 ნომერი, რომელიც ძალიან კარგი იყო მთლიანად სერიაში. ასევე ყავთ ნიკო აიტი საკუთარიო 9 ნომერი, რომელიც შემოვა ინდრიმ ქელოვი გუნდის ერთ-ერთი ლიდერი. ნუ ეს ისაა გამოწვეული არის, ოდენ ზოგადად ახალგაზრდები და ის ჯოში. ის სუპერაგდი დამთავრდა ზონდენი, ის თავი გამოიჩინა და ნუ ცოტა ვეტერანები გაუშვეს მოკლედ და გადაახალეს ეს გუნდი და ეს ის მოთამაშეები არიან რომელიც ხოლოს ის წლების განმავლობაში შეიძლება დაიწყოს და ამისთანავე თან აღნიშნოთ რომ ელიტ რაგბი ჩემპიონშიპის 6 მატჩი და მოკლედ საერთოდ მაგისტვის ემზადებიან შევეხოთ თოდი სხვა თამაშებსაც ესე იგი როგორც აღნიშნეთ ძალიან ბევრი მატჩი გამართა ზაფხულის ტესტების ну, განსაკუთრებით აღნიშნოთ ინგლისისა და ახალზელანდიის მატჩი, სადაც უფრო
ჰემპტონის შემადგენლობის ბიჭები რაც საკმაოდ გაახალეს ეს ინგლისის თამაში და მოკლედ ესე დავყვდი ამ გუნდების ორივე თამაში თვითონ ერთნაირი იყო მოკლედ თამაში მოიგო ინგლისმა მოიდაზე მაგრამ ტაბლოზე რაც არის სპაგამის ძახი აი თამაშები როგორც დაგეგმილი იყო ინგლისი იგებდა და ბოლო 15 წუთში შემოყავდა ბარეტი გადააწყობდნენ და უკვე პატარ-პატარა განსხვავებებით სწნიდა ბარეტი და ორივე მატჩი აი ზუსტად ერთნაირი სცენარით დაიმართა 60 წუთი უგებდა ინგლისი და შემდეგ უკვე ახალი ზელანდია მაგრამ ახალი ზელანდია ვთქვა რომ არ არის ისეთ დომინანტი გუნდი რაც გვაქვს ჯერა ნამდვილად არ არის და განსაკუთრებით სვანჩოლის თვალშემოსავლეთი იყო მესამე ხაზერების დაპირისპირება სადაც ინგლისელებმა აშკარად დაჩაგდეს და მთლიანობაში თითქოს ზელანდია იყო გაძლევაზე რაღაც მომენტებში მაგრამ ნუ მოკლედ სკოტ რობერტსონს ალბათ ჰქონდა დაგეგმილი და სწორედ ამაში მოუგო და მთლიანობაში ინგლისმა ვერ მოუგო არა ზელანდია მოიგო მაგრამ ინგლისმა ვერ მოუგო მთლიანობაში ცუდათ ანუ ნეგატივით არ დასულა რა და ორივე თამაშის მოგების საშუალება ასევე იყო ესე იგი ირლანდია სამთავრობა შევეხოთ სადაც უმაღლესი დონის უმაღლესი დონის რაგბი და ნუ ერთი და ბოლო ორი არეკნით მაგრამ მოწვიდა თამაში და აღნიშნოთ ისიც რომ თითქოს სიახლე აფელები ნახავს სამთავრობაში და ირლანდია თავისი ეს ცნობილი სისტემური მომენტებში სანახაობრივი მატჩები საკმაოდ ვანაზილებობის გაიტანა რამოდენიმე და მოახერხა ის ნამდვილად დაიმსახურა ეს 1-1. Ну საინტერესოა სამთავრობა შევეხოთ რამოდენიმეჯერ ვახსენე უკვე რომ სხვა შორის სოფლიო თასის მოგების შემდეგ შეცვალა სტაბში დაიმატეს მოკლედ ჰაილენდერსთან იყავთ შეტევისნელად ესე იგი ბრაუნი საქართველოს ნაკრების შეტევისნელი მწვრთნელი არის და ასევე ირლანდიელი დაცვა რაქის მელი ანუ მსოფლიოს მოკლედ სხვადასხვა მოკლედ სარაგბო კუთხეებიდან აიღებს ახალ რაღაცებს უშვებს რადგან უკვე ზელანდიაზე არის დაფინ და ნახოთ თუ რამე სიახლეები იქნება აფრიკის ეს გასაგებია რომ ასეც აკეთებდა 6 მოთამაშეს დოლარს და ფაქტობრივად ნუ შეკინებით უნდა რომ გადაეტეხა ბიანობაში მაგრამ აბოლოთ ირლანდია მოახერხა და გაძლო და ეს თამაში მოუგო ფროულის ეს ორი მართლა ძალიან მაგარი არეკნით მოიგეს და ცილის ნამოტება მინდა ლევან რომ ისეთი სისტემა გაწყობილი ირლანდიას რომ ისეთი მოთამაშის დაკარგვაც არ არის აი ესეთი ტრაგიკული როგორიც ექსტონია ხო ირლანდიური რაგბის ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო ნუ ორი ძალიან მაგარი ათინომერი ყავდა ოგარა და სექსტონი ხო და სექსტონი წავიდა ეხლა ხო ადრე წავიდა ოგარა და მერე წავიდა ეხლა სექსტონი ამ სოფიოში წავიდა სექსტონი მაგრამ ისეთი სისტემა აქვს რომ პატარა ბიჭებმა ჩაანაცვლეს და აი ისევ ინდონეზე დარჩა დაახლოებით ირლანდია შევეხოთ ასევე სხვა თამაშებსაც ნუ არგენტინა ისეთი ცოტა გასაგები იყო და ლოგიკური არ არის შეა გადასალისებული იყო შოუს აფრანგეთი ძალიან შოტლანდიამდე გასაგებია აქ ამერიკაში მარტივად მოიგო დამაშები აღსანიშნავია სამოას სამო მოუგო იტალიას ერთი მატჩი და სხვა შორის საინტერესო მატჩი გამართება ხა იაპონია შეხვდება იტალიას და ჩვენთვის ასევე ინტერესოა ამათი ეს თემოთა ჩვენ გამარცხებული თიერეთის ნაკრებები არიან და პლუს უოლსის მიმოვაჭრეთ. ასევე შევეხოთ მოდი 20 ლანდელებსაც, ნუ როცოთ საქართველოს ლანდელ ნაკრებს, რომელიც წელია მოახერხეს რომ დაჩნენ. თან საკმაოდ რთული პერიოდი ჰქონდათ, რადგან ნუ
წინა თაობებს უფრო მეტი ქონდა სხვადასხვა სადაც მათამაშები და ნუ მაინც მოახერხეთ ელიტაში დაჩენა, იყვნენ გამორჩეული მორაგბეები და უკვე მიუხედავად იმისა, რომ ნუ ერთი მომენტი იყო, რომ ირლანდიასთან ბოლოდელო როარ გაგვეშვა, ისე გამოჩნდა, რომ პირველ დავდები ჯგუფში და პირველ ხელში შევდიოდი და ისე გამოვიდა, ხო, ისე გამოვიდა, რომ ფიჯისთან მინალამ რაღაც მომენტებში შეიძლებოდა წარგვედგინოს საერთოდ გავარდნილიყავით. ცოტა უცნაური ჩემპიონატია და შეხოთ ასე იმას, რომ შოტლანდია მომიდა. შოტლანდია მომიდა ქვემოთ სეინოვასეინოვი 50 ათი მოგუგუში ამერიკის ამერიკას და მეც სხვაგანაც მოვისმინებ და ეთანხმები აქ, რომ კი გასაგებია ალბათ ორი სასტუმროს ხარჯი არის ფინალში, რომ 16 გუნდიანი იყოს და კარგავენ ისეთ ქვეყნებს, რომ იქ შოტლანდია იქნება, თუნდაც ამერიკა იქნება თუ სამოა თუ სხვა გუნდები, 16-ი დაალაგდება რა, უფრო დაალაგდება, არ იქნება ეს საუკეთესო მეორე ადგილოსანი და ის იქნებ უფრო დაალაგებული, თუ მეოთხე ფინალებიდან დაიწყებენ და მარტო ნახევარფინალი არ იქნება, ბევრად უფრო დაალაგებული იქნება და ვა კარგი იქნება, ამას თუ გააკეთებენ რა და ნუ საქართველოს ნაკრები დაუპირისპირდება ხოლმე იტალიას. ისე იტალიას, რომელიც ერთხელ უკვე დავამარცხეთ ამ ტურნირზე, შევეცდებით რომ მეორედ მოუგოთ. იცი რა მოხდა თვალში? ა ზელანდიელების განადგურება ფრანგებთან. ჯგუფში მოუგო ზელანდია, მაგრამ იქ თამაშით ჯობდა საფრანგეთი, მაგრამ ბოლოს გატანილი ჯარებით მოუგო ზელანდიამ. სამაგიეროდ ნახევარფინალში ისევ შეხვდნენ ერთმანეთს ზელანდია და საფრანგეთი. და 45-31 მოუგო საფრანგეთმა, ანუ გაარღვია თავიდან ბოლომდე. გინახია შენ როდისმე ზელანდიის ახალგაზრდა ნაკრებს 55 კულაგანი შოს და მიაღოს ზონდულად რა და 2000 ანუ ჩვენთან როიგო 2017 იყო, ხო? ჩვენთან როიგო იმის მერე ახალ ზელანდიას ძლიერი, ანუ თავის სტანდარტებისთვის ძლიერი ახალგაზრდა ნაკრები აყოლია და აი ამით მინდა გავაქცე პასუხი იმას, რომ მესამე ხაზში რაცხდება ზელანდიისა რა. შევსება აღარ მოვიდა იმ ბიჭების აი მესამე ხაზელების და მეორე ხაზელების რაც ყავდა. ან აღნიშნოთ, რომ საფრანგეთი ნუ ტრადიციულად ძლიერია და ორი ხა ისეთი მორაგბებიც რომელიც არ ყავთ გამოჩეულების, რომელიც ეროვნში ყავთ ამერიკულ ტურნეზე, ტუილაგი და ატისოგვე, რომლებიც თავის გამოჩეულები არიან. ნუ საფრანგეთი ძალიან დიდი რესურსია და სხვა შეიძლება აღსანიშნავია, რომ ანუ ინგლისთან თავში მოვიგეთ აქ ტესტებზე. ნუ ის ინგლისი ახლა ჩაილანდიაში, ირლანდიასთან მოლოცვეთ წავაგეთ და ნუ გამოჩნდა, რომ ამათანაც მოვიწია ახლა უკეთესო გუნდებთან და სხვა შორის საფრანგეთანაც ნუ გასახურებელი მატჩი მოვიწია. კი ბატონო, ხო და აი მაგის თქმა მინდოდა ზუსტად. ეხლა სოფლის ჩემპიონატის ფინალი არის ინგლისი საფრანგეთი, ხო? და ორივეს ვეთამაშეთ ტესტმასზე, სულ ცოტა ხნის წინ ორივენი აკიყვნენ თბილისში ავჭალაში, ითამაშეთ ფრანგები ერთ თამაშს, გვეთამაშნენ ინგლისელები ორ თამაშს რა და ანუ ეს უკვე ძალიან კარგია, იმიტომ რომ აი ესეთი დონის ნაკრებები ჩვენთან ჩამოდიან და ჩვენთან თამაშობენ. ახლა გადავიდეთ რა შიქალაზე აუცილებლად ჩვენს გოგოებს უნდა მიულოცოთ აი ეს დიდი წარმატება, რომელსაც მიაღწიეს ძალიან კარგად ვიცი როგორი რთული იყო მასთვის, სამხელა პრობლემები იყო პირველივე, ან ორი ტურნირი იყო სათამაშო, ჯერ იყო ზაგრებში, იქ პირველივე თამაში დაგვემტრა გავაშელი კაპიტანი, დაუკარგეთ, იყო ძალიან დიდი სიცხე, იყო ანუ ბევრი ხელი შემშლელი იყო, მაგრამ პირველ ტურნირზე ვითამაშეთ და ფინალი წავაგეთ შვედეთთან, რომელიც გადმოსული იყო, ჩამოსული იყო ზედა დივიზიონიდან, მართლა ძალიან ძლიერი ნაკრები იყო შვედეთი. და მეორე ტურნირზე უკვე მესამე ადგილი ავიღეთ და ეს სულეთ საკმარის გამოდგა იმისთვის, რომ მომდევნო სეზონში, ანუ 2025 წელს უკვე ელიტაში ვითამაშოთ. Ну, შვიდკაცასაც ცოტა ისი იყო, შევეხოთ მაგასაც, რომ ჩელენჯერზე გავედი. გავედით და კიდე და მეტია, ანუ იქ სილცე ხო ცოტა სერია ფელიწელი ხო მიდიოდა და ვიცი შეიძლება მოხერხდეს, შეიძლება მოხერხდეს ჩელენჯერის და ძალიან სასიამოვნო იქნება. იქნება გოგოებისებს მიუმატოთ ბარებს, სადაც ისიც ხო ის რაგბი ევროპა, მაგრამ რატომაც ძალიან კარგი იქნება თუ მოკლედ ეს მოხერხდება. ვიმუშავებ სილკ სპორტის ცენტრში, ესე იგი საქართველოს ნაკრების ხილვა ჩელენჯერის ეტაპზე. მოკლედ ეს არის რომელი
არაგულ მიმოხილვა და რა ვიცი წარმატებები ახლა საქართველოს შაბათს ნამდვილად ავსტრალიასთან იტალიასთან ასევე ჩვენს ახალგაზრდულ ნაკრებს წარმატებას უსურვებთ გოგოებს კარგ დასვენებას ჩვენ შვილადმიშვილის ბიჭებსაც დასვენებას ჯამთელ მომზადებას ან ჯამთელად იყვნენ მოიმზადონ წინ ძალიან საინტერესო სეზონი გველოდება ჩვენ კი შევესწრებით ხოლმე რომ უკვე ტრადიციული სახე მიცეთ აი ამ გადაცემებს ჩვენთან 1 და 2 წამყვანი არის ჩვენ ვართ გუნდი, რაც შედის ანტონ პეიტრიშვილი, ლევან უბულაძე, ვაკო პიფიანი, გიორგი ბარმაკაძე, ბევრი ვართ მოკლედ და ჩვენ ერთი გუნდი ვართ, ერთად მუშაობთ და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ აი ესეთ საინტერესო კონტენტი იმედია თქვენთვის საინტერესო კონტენტი მოამზადოთ ხოლმე და აი ესე გაგიზიაროთ ჩვენი ასე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ვაკო პიფიანი, გიორგი ბარმაკაძე, ლევან უბულაძე ვიყავით თქვენთან ერთად, ჩვენ მადლობას გიხდით ყურადღებისთვის და გემშტობებით. აი ჩვენ